მოგესალმებით. მე ვარ კატო კვარაცხელია და მე ვარ გიორგი გიგაშვილი და ეს არის ჩვენი პროექტი ადამიანის ხმა წინანდლის სცენაზე. შუაღამის ვარსკვლავი ვიცორს ახარ. სილამაზით თვარესთან სწორს ახარ. გაზაფხულზე იავარდის მოსვლა ხარ. ლამაზების თართი ხარ და ლოცვა ხარ. ეს კონცერტი მართლა განსაკუთრებულია, ეს პროექტი ჩემთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში გიორგისთან ერთად ვარ სცენაზე, სადაც ყველაზე კომფორტულად ვარ. მე და კატო ძალიან დიდი ხანია ერთად ვმღერით და ფაქტობრივად აი სცენაზე ვართ როგორც და-ძმა. ეს პროექტი მართლა უნიკალურია და ძალიან ჩემ გულში არის ძალიან ახლოს იმის გამო, რომ რაც მიყვარს მე მომღერალში და კატოს რაც უყვარს პიანისტში, ამის ერთმანეთთან ისე შერწყმა, რომ ქვია ამ პროექტს ადამიანის ხმა და არა ადამიანების ხმა, იმიტომ რომ ჩვენ ორივე ვართ სცენაზე როგორც ადამიანი. და თან შინაარსიც ეს ადამიანის ხმა ჩვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია და ჩვენი სათქმელი სცენაზე გიორგისთვის იქნება მისი ინსტრუმენტი, ჩემთვის ჩემი ხმა. ის ფაქტი ძალიან მახარებს, რომ ეს ჩვენი კონცერტი უკვე არის მთავარ სცენაზე. ამ ფესტივალმა შექმნა უკვე რაღაც ისტორია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომ ესეთი დიდი ისტორია იწერება იმ მუსიკოსებით, რომლის ჩამოსვლაზეც კი ვერ ვიოცნებებდით არა თუ აქ მოსვლაზე. სავარაუდოდ ისე კარგად გამოგვივიდა, რომ ამ სცენაზე ვიმღერებთ მათთან ერთად. შენი სახელი შენ ერთადერთი ხარ ჩემი.